ერთად ორი გვარი მაინც მითხრას ყოფილი კერძები ვინარი ან რას გულისხმობს უბრალოდ მე ძალიან გულიცდება რომ არიან ადამიანები რომლებიც განაცხადებული იმაზე რომ თვითონ არ არის ეს ამოდი რაიონის შტაბის ხელმძღვანელები შესაბამისად შეიძლება ყველა ყველაფერი დააბრუნოს ცნობილია რომ რატო არ არის თავმჯდომარე და რატო ასვლა შეიძლება მეური ძალიან ღირსეული ადამიანი იყოს მაგრამ არსებობს პოლიტიკური დისციპლინა არსებობს პარტიული დისციპლინა არსებობს შტაბი რომელშიც არსებობს ეფიგალი და თუ ყველა არ დაემორჩილა ამას მაშინ მე მეწყურად სული თავში მაგრამ ინდა ისიც გითხათ რომ პირველად დათო საქართველოს ამბულად არ დაშტავს არც ერთ თავმჯდომარეს ეს კოალიციური დადიშტა მართალია ამის უკან საბოლოო ჯამში ერთი ადამიანის სახელი ჩანს რატომაც დათო საქართველოს და შეგვიძლია ტიტული დათვა მისი ანახაც გარკვეული პრობლემები მის მიმართ დააღებინა რა ყველა სწორია იყოს ობიექტური და სამართლიანი ჟიშკარიანი ძალიან ღირსეული ადამიანია ძალიან კარგი სპეციალისტია თავის საქმეს ძალიან კარგად ეწეს რაიონის შესანიშნავად იცის ყველა ის პრობლემა და ყველა ის სიტუაცია რაც არის რეგიონში და მე ნამდვილად ხარს დაუჭერ ჟიშკარიანის რეგიონში კოორდინატორად დანიშნეს გასაგებია და ის არის კონსოსის ყოფილი თანამშრომელი თუ თუ გაქვთ ეს ინფორმაცია ანუ სადღაც მუშაობდა მე მაგალითად ყოფილი ონკოლოგიის სამეცნიერო ცენტრის თანამშრომელი ვარ. ანუ ადასტურებთ ამ ინფორმაციას? რას? რომ სუსის ყოფილი თანამშრომელი იყო სამეგრელოში სენატში. ის არ ვიცი, ამ წუთში იმიტომ რამოდენიმე კანდიდატი იხილება. მაგრამ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა, როცა დანიშნა მოხდება, თითოეული ადამიანის ბიოგრაფია იქნება საჯარო და ყველა ამას გაიცნობს.